მოსაცდელში კი თავის რიგს კიდევ ერთი ამბიციური მომღერალი ლევან ფარჯიკია უსმის. მე ვარ ლევან ფარჯიკია, 26 წლის, თბილისელი. ღერება კარომეო ბენს. ჩემი სიმღერა, ჩემი სულია, ჩემი სტილია და ჩემ თავს მეხედა მამაში. წერა მე ჩემ ფასებს, მე და ჟიბურის თავის საქმეა რა სიტყვის. მე მშვიდეს არის საპარალის, დიდი ბოდიში მაგრამ. მაშინ მიდი და გაიცა. და ხო თუ მომეწონება. აუ, შენ თუ მოგეწონე. კარგი. გამარჯობა. თქვენი სახელი გვარი? მე გავგვიცანით. მე ვარ ლევან ფარჯიკია. ეს ჩამერთეთ ეს. ბატონო, ჩართულია, ჩართულია. სწორია. სწორია რა. სწორი შენიშნა მომეციო ანუ. სოკო ვანო და გეგა ძალიან თო წესიერად მოიქეცით. ამას უნდა მოეწონოთ ახლა თქვენ. აბა ლევან, მოგვიყევით თქვენ შესახებ. თქვენ ჯობია, კითხვები დამისო და მე გებასხოთ. აი მე დედა. მომცელა. გიცხარით რა თქვენ? მე ამ წუთში მინდა ვიმღერო ბევრი ლაპარაკის გარეშე თუ შეიძლება ვიმღეროთ. გებატონო, რა უნდა გიმღეროთ შეიძლება? რაც რომ მეც ვილაპარაკე, ყელი დამეღლება და ვერაფერს ვერ ვიმღერებ. აა, კარგით, მიდით იმღეროთ. აა. ასე მალე გიმღერება ყელი რა ვიცი? როგორი ხო? სადა კონცერტმეისტერი? დაუკარეთ. დაუკარეთ დროზე. ლევან ბატონო, კომშიდობა. ხო კარგად ხარ? საკმაოდ. საკმაოდ მშვიდობა. ხო, არ დაღალოთ ყელი და დაიწყეთ. დაიწყეთ. გონი რაღაც საოცრება უნდა ჩაიდეს. ეცე თუ ვერ იმღერ, მე დაგუბრალებ ჩვენ, მართ დროზე. ხო და არა, კარგად იმღერებს, არა ამან იცის. ინო ხერი გაბედავს ასიმით მაგაცო ჩქარა დაუკარეთ დააგვიანა პუბლიკამ აპლოდისმენტები და სად არისო ეს ნოტების მიხედვით ქონდათ ნასწავლი კი ნამდვილად კი იმიტომ რომ რაღაცებს აკლებდით იქ. ვაკლებ? აი მე. ოპა! იცით მე მგონია ამის განხება თქვენ არ აგავთ. ბატონო? ამის განხება შეიძლება თქვენ არ აგავთ ნოტის ალბათ, იმიტომ ასე გონიათ. მე? კი, ყოველთვის არის ზუსტად. კარგით, მე არ დაგიწყებთ არაფრის მტკეცებას, არასწორად დამიჯერეს ხო ჯობია. სუნ თქვენს არასწორად ადგილას იღებთ, სიტყვებსაც იპარავთ. და ძალიან ბევრი შეიძლება გითხრათ. ვიცით, რომ სიტყვები მოვიპარო. საწავიყო თუ არ ვიმღერო. ჯიბაში. ძალიან ბევრს მარცხეთ ამ ხალხში. თქვენ ამდენ პუბლიკაში გამოხდით იმისთვის, რომ იმღეროთ. არა, იმისთვის, რომ მივიღო შენიშვნები. იმისთვის აქ რომ შენიშვნაც მოგცეთ და შენიშვნას მივიღები, ნებაც გამზარდა. თქვენ თუ არ შეგიძლიათ ნები არანაირ კომენტარის მიღება არავის გა და მარტო საკუთარ თავს უსმენთ რა მე შემიძლია ძალიან გაგიადვილოთ საქმე საკუთარ თავს უსმინოთ და მე პირდაპირ გეტყვით არას ორი არა გაქვთ უკვე ორი არა არა სამი არა გაქვთ ნახვამდის კარგად ეს მეოთხე იყოს კარგად იყავით კარგად ძანდებული ეჰ რა სამწუხაროა ჩვენმა გამოცდილმა ჟიურიმ ლევანს თავი ვერ მოაწონა ლეო რაო რა მოხდა აი სიტყვები სად ჯიბერი ხომ არ გიყვი ეს საწავიყო დაიტო ლევან აკეთ, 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 ლევან, არ შეიძლება. აი, აქ. ბეწუზე ვარ გადარჩენილები, ბეწუზე. რეკლამის შემდეგ. აკრობატი გოგონები, რომლებიც შარშანდელ ფავორიტებს აკროსტაილში ეჯიბრებიან. დავით ხარიბეგაშვილი. პატრიოტი რეპერი, რომელიც ვანო ჯავახიშვილს სახშიც კი ეს ამის სახს როგორ მიაგერი? მეტროდან ხალს კითხავდი, ეს კითხვა კითხვით. ქვიშაში გადმოცემული ომის საზარელი ქრონიკა. მხატვარი ნონა გიუნაშვილი გორიდან. მართლა ძალიან შთამბეჭდავი იყო და ნამდვილად არაჩვეულებრივად გამოგივიდა. აი გულში ჩამწდა.